2011 წლის დადგომას აღნიშნავენ თიანეთში. სპეციალურად ამ დღისათვის ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა გრანდიოზული კონცერტი დაგეგმა მრავალფეროვანი პროგრამითა და სიურპრიზებით დატვირთულ ღონისძიებას უამრავი ადგილობრივი მოსახლე და სტუმარი ესწრებოდა. სცენაზე ერთმანეთს ქართული ესტრადის ვარსკვლავები ცვლიდნენ. 2011 წლის დადგომას თიანეთში ღია ცის ქვეშ უამრავი ადამიანი შეხვდა. სპეციალურად ამ დღისთვის ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა გრანდიოზული კონცერტი დაგეგმა და ნამდვილი საახალწლო გარემო შეუქმნა მათ, ვინც ახალი წლის შეხვედრა ღია ცის ქვეშ გადაწყვეტა. ნუ ასეთ ღონისძიებაზე ყველაზე კარგი მსვენელი. სხვანაირი განწყობით არ შეიძლება, რომ ესე იგი ცუდი განწყობით იყოს ადამიანი. ყველას გილოცავთ ახალ წელს, ჩემს რაიონს და სიკეთის წელი ქონოდეს. ეს არის არაჩვეულებრივი ღონისძიება, რომელიც მოეწყო გამგეობის და გამგებლის ინიციატივით. მთელი თიანეთი ხარობს, ზეიმობს, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ გვინდა რომ გამოხატოთ ჩვენი მადლიერება. საღამო ადგილობრივმა ანსამბლებმა გახსნეს, რომლებსაც კონცერტის მეორე ნაწილში ქართული ესტრადის ვარსკვლავები სოფო ბედია, ნინი ჟერმადინი, ლექსენი და სხვა ცნობილი სახეები შეუერთდნენ. მომღერლებმა საახალწლო განწყობის სასამაღლებლად მსმენელს ცნობილი ჰიტები შესთავაზეს. გილოცავთ ახალ წელს, ბედნიერების, ყველაფრის საუკეთესოს მომტანი ყოფილიყოს, მშვიდობის, ბედნიერების, ჯანმრთელობის, სიყვარულის. მიყვარხართ! საახალწლო კონცერტი, რომელსაც უამრავი ადამიანი ესწრებოდა, თიანეთის მუნიციპალიტეტის ორგანიზებით ჩატარდა. კონცერტის ბოლოს სხვადასხვა ნომინაციებით კონკურს „მე მიყვარს თიანეთის“ გამარჯვებულები დააჯილდოვეს. ჯერ საქართველოში მიმდინარეობს ღონისძიებები და ჩვენ საქართველოს თიანეთი ამ ღონისძიებებით ძალიან ლამაზი ღონისძიება გვაქვს. მინდა ყველას მიულოცო ახალი წელი უსურვო ჯანმრთელობა, ბედნიერება და 2011 წელი ყოფილიყო თიანეთის რაიონისთვის წარმატებული წელი, როგორც იყო 2010 წელი. საღამო გრანდიოზული ფეიერვერკით დასრულდა.